Kasbis rayonis sopel Khouleshi, randomime dghis tsin iqo setqva, shesabamisad dazaralda randomime hektari vashlis baghi, aseve uznis menakhebi, kheyunebi, ძირითადი მოთხოვნა მოსახლეობისა იყო, რომ რაც შეიძლება მალე მომხდარ იყო დაზიანებული ვაშლის ჩაბარება, 10-ში იხსნებოდა შტაბი, მაგის ამ სტიქიდან გამომდინარე, გადმოვწიეთ მოსახლეობის მოთხოვნის მიხედვით ჩაბარების თარიღი და ხვალ 12 საათიდან მოსახლეობა შეუძლია ჩააბაროს ნაქარი ვაშლი. ასევე მთავრობა მაქსიმალურად გვერდში დაუდგება ფერმერებს. Ცირემიწიან ფერმერებს მოხდება ზარალის დამთვრელი კომისიის მიერ აღწერა, თუ რა ზიანი მიადგათ მათ და შემდგომში ვიმშელებთ მთავრობასთან ერთად, თუ როგორ და რასახით შევძლებთ ჩვენი მოსახლეობის დახმარებას. სოფელ ხოვლეში იყო ძალიან ცუდი სიტყვა. დაგვაზარალა ძალიან, იყო გააფუჭა ვაშლი, ყურძენის ბაღები. დღეს ამ წუთში შეხვდა გორის გუბერნატორი, რომელმაც შეკვირდა, რომ აუცილებლად დაგვეხმარება, ჩაგვაბარებინებს წვენების ქარხანაში გაფუჭებულ ვაშლს. იმედი გვაქვს რა, რომ დაგვეხმარება სახელმწიფომ. ერთადერთი საშუალება არის, რომ ეხლა ეს ბაღი დაიკრიფოს და ჩაბარდეს ნაქარში რა, ასე ვთქვათ, და მისგან ალბათ წვენი და ეს დამზადდეს. ხალხი თანახმა არის, ეხლა მეტი რა გზამას ხავმე ვერაფერში გამოიყენებს და უკვე ახლა გუბერნატორმა ბრძანა, რომ მოიკრიფოს ეს ბაღები და ჩაბარდება ჩვეულებრივ ნაქარში. ვაშლის ჩაბარებას ახლა უკვე აი არის ლაპარაკი, რომ ქარხნები, აი 14 ქარხანას ვაუმუშავებთ, გუბერნატორმა ალბათ უკვე, მე მგონი, უკვე დაიწყეს წარმოება და უკვე მოსახლეობა ფიქრობს, რომ აი ხვალიდან, ზეგიდან ალბათ როცა უკვე განკარგულებას გასცემენ, უკვე მოსახლეობა 2-3 დღეში დაკრიფავს ამ ბაღებს და ჩააბარებს.